ეს Green Hill Residence-მა გადაწყვიტა ერთი ჩვეულებრივი დღე გაელამაზებინა მეზობლებისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის. Მოვაწყეთ გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა. Мне мгони ყველა კმაყოფილია, მუსიკა გვაქვს, კარგი განწყობა გვაქვს, კარგი ამინდი გვაქვს და ჩვენი ერთ საღამოს ვატარებთ. Ძალიან სასიამოვნო საღამო გაჩნდა Green Hill-მა, გავიცანეთ მეზობლები, ძალიან კარგი იყო ყველაფერი, ძალიან მომწონსაქმელი კომპლექსი და გვიხარია რომ აქ ცხოვრობთ. Мы сегодня присутствуем на вечеринке в Green Hill, и очень приятный вечер, была замечательная музыка. Большое спасибо за то, что нас сюда пригласили. Нашей семье очень нравится здесь жить. Безумно красивое место. Каждое утро мы наслаждаемся видом из окна. Все супер.